Hepatitis programmasi Batumisa da Kutaisis klinikebit chaertveben. Momdevno qveridan regionebis sias zugdidi daemateba. Jandatsis ministris moadglen programis mimdinareobda da qurnalobis shedegebis shepasa. საქართველოს გარდა დაახლოებით 4500 პაციენტი არის უკვე რეგისტრირებული კლინიკებში, სერვის ცენტრებში, იმ სერვის ცენტრებში, რომელიც ჩვენ გამოაცხადა, ეს სერვის ცენტრები ჯერჯერობით არის მხოლოდ თბილისში. მინდა ახლა უკვე გამოაცხადო ოფიციალურად, რომ ამ კვირას ჩაერთვება ბათუმის ერთი კლინიკა. ეს არის ბათუმში ინფექციური პათოლოგიის შისისა და ტუბერკულოზის რეგიონული ცენტრი. ქუთაისში ჩაერთვება ორი კლინიკა, ეს არის ŞPS Multiplopiruri Hospitali Medical City, da, meore, Livermedi.